კიდევ 1000 გაგვიფრინდა, გაგვიფრინდა. მაშ ასე, ჩვენი აი. კი, ჩვენ რა, სისი ლოუნჯის. მადლობა ამისათვის, სისი ლოუნჯის დიდი მადლობა. ჩვენი ბოლო მონაწილე კი არის ჯერ. აღარ არის, გული გვიჯინებს რამე ხო ჯიმეში. დარჩა ბოლო ყავს შემოსაყვანი ბოლო მონაწილე და რაღაცა ბიჭებო. არის, არ გავიცინებ. ხო, ჯიბეზე მაქვს 12 ლარი. ეს იმისთან ამოდის, რას არ გაიცი. ყველასათვის საყვარელი ჩვენი ახალი სახე, ჩვენი არხის ახალი სახე, მიხვდებით კომედი შოუს ახალი სახე, მიხვდებით ვიზესაა საუბარი, დიტო კუპატაძე. აპლოდისმენტები მეგობრებო. ჩაცმალი ადამიანი. მადლობა. ავტოკალავი არის მაგარი. ეხა ეგ რატო თქვი? უნდა უყურო და იცინე რა. უნდა ვიცინი ის დიტო კარგი ბიჭია. მადლობა. მარი ადამიანი. მე ვიცხო პირდაპირ. დიტო. ჭიათურას აჩხერის ზონა როგორ წარმოდგენილია? დღეს არ გვიტევს ეს ჭია, დღეს კი არა, ზოგადად გვიტევენ, მაგრამ აი, სამაგეროდ სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში რაღაცა კავშირი ჩემთან გააქვს. ძალიან კარგი. სად იმოგზაურებ? სად იმოგზაურებ ტყიბულში, ჭიათურის მსგავსი ქალაქი არ მაქვს ნანახი. პრეზიდენტი რომ იყოთ, რას იზამდით? რამეს მაინც ვიზამდი. მე ვიცი როგორაც აქ დაწერილი, ასე თქვა, რამეს მაინც ვიზამდი, შეკაი კაცო. დაიწყო. დავიწყო. შენ მართლა ეგრე ლაპარაკობ? ხო. სულ? არა. აბა ჩვეულებრივად დამელაპარაკე და მე. კარგი. რა, ეგ რა ახლა რა გავიგო, კარგიზე რა. რამე წინადადება თქვი, აი პრეზიდენტი ხარ და რამეს აკეთებ, რამე ერთ წინადადება თქვი ჩვეულებრივად. მაგას ვერ ვიტყვი. წვილი გამამივა და შენ გეტყვი რომ კაი დირექტორი ხარ და. მადლობა დიდ. კარგია. დავიწყოთ? რამდენჯერ გინდა რომ გავიცინო, მითხარი? ნუ ხუთჯერ გვაწყობს. ხუთჯერ გვაწყობს. ხუთჯერ გვაწყობს. დრო თუ შესავალი? დრო. დრო. 3 2 და 1. ისი რა ქვია იმას? სიტყვა ნახევარში 50 ლარი. სიტყვა ნახევარში. გაგანია ჭიათურა. პირდაპირ ამზადებ უკვე 1000 ლარს. დადე. კარგია. 100 ლარზეც ვთამაშობთ, რა თქმა უნდა. 3 2 1. ისი რა ქვია იმას ნიკა ბიძია? გამოიღე 100 ლარი დაამატე. ამას ვერ გაცდება. ცოტა ხარ, ამას ვერ გაცდება. რაღაცა უნდა რო თქვა და რო ვაცალოთ ხო? 100 ლარი შენია. დაგეწყო რამის თქმა, რავი, ვაცალ იქნებ რას ამბობ. დავიწყებ ახლა. იქნებ რას ამბობ. თამაშობ და დავიწყებ. დავიწყებთ. აბა 3 2 1. ნიკა ბიძია, დედიკოს არ დაუნეკია. მე მახსოვს ზუსტად ერთი წლის წინ რა მოხდა ამ სცენაზე, თუ არ ვცდები, პაატა გულიაშვილი იდგა. ზუსტად ესე გვეცინებოდა ერთ სიტყვაზე და მერე 5000 ლარი მოიგო. ეგრე იქნება ეხლაც, მიდი აბა ვნახოთ, ვნახოთ, 200 ლარი გაქვს, 200 ლარი გაქვს. ვაგრძელებთ. რა თქმა რატო არ გააგრძელებ? 3 2 1. ნიკა ბიძია, დედიკოს არ დაუნეკია. აუ ის არც მამიკოს. აუ, აპა ისე ამიყვანეს სამსახურში ჩემი კაი. ოთხა ჩაერთი ამოშალა. ეს ამან გაჭრა. 400 ლარი შენია. ავტოკალამის დანიშნულებასაც მივხვდი. მივხვდი ხო, გადაჭყაპნა. 400 შენია, 1000 ლარია. რატომაც არა. 3 კიდე. იტყვის რუსიკობი ცალას 1000 ლარზეა გადამთავრდა. ჟიური დაწყნარდეს, ჟიური დაწყნარდეს. წყნარათა ვარ, რაღაც სამი, რა შემატყვეთ აღელვები. 2 1. ის აპა ისე ამიყვანეს სამსახურში. აუ შენ ჩემი კაი ნეპოტიზმი იცი რა ხილია საერთოდ. აი კაცი არის ეს. მე ჭიათურაში და რო წამევედი თბილისში ჭიათურელმა ძმაკაცებმა მითხრეს ისიო რა ქვიაო, რო ჩახვალო თბილისში ეგრევე ჩინელებში წადიო. და მეც ეგრევე როგორც ჩამევედი დებეშვი ჩინელებში, კაროჩე მაგარი იყო ჩემი კაი. დებეშვი ჩინელებში. დებეშვი ჩინელებში. კაი, 1000 ლარი. მე წინა ვიყევი. სისილოუნთან. სისილოუნმა აი კიდევ ერთი 1000 ლარი დაკარგა. გეხვეწები ისე მოგვიყევი ეგ ისტორია. 1000 ლარი არა, ერთი წამით რა, არაფერი არ მოგვიყვეს. მე მაქვს შეკითხვა და წინადადება სისილოუნთან. უი, რა საინტერესოა. იმიტომ რომ ძალიან ბევრი ვიცინეთ პირველ სამ სიტყვაზე. ესეთ რამეს ნუ ბოლოსკენ მივეჩვიეთ და ეხლა ცოტა თავშეკავება შეგვიძლია და სისილოუნი თუ თანახმა იქნება, ჩვენ გეთამაშებით 2000 ლარზე, ოღონდ თუ არ გაგვეცინება 1000 ლარს წააგებთ. მე ეხლა გადავხედავ სისილოუნის წარმომადგენლებს, მანიშნეთ, თანახმა ხართ? სისილოუნი, მადლობა, თანახმა არის, მაშ ასე ვთამაშობთ 2000 ლარზე. აპლოდისმენტებით გავამხნეოთ. დიტო, შენ ხო გინდა? დიტოს უნდა ის რისკით გავითვალისწინოთ, რომ არ გაიცინო. 1000 ლარი გვაქვს მოგებული და შეიძლება წავაგოთ, ეს გვახსოვს. მაგრამ 2000 შეიძლება მოვიგოთ. წარმატებებს გისურვებ. მოემზადე. 3 2 1. ისე ახლა თბილისში რო ჩამევედი ხო რაღაცას დავაკვირდი. ჭიათურაში უკუღმა ხდება ყველაფერი ამ თბილისთან შედარებით. მაგალითად ახლა ჭიათურის მაღაროში რამე რო დააშავო მუშაობის დროს ორწლიან კონტრაქტს დაგიმატებენ ზეიდანი კიდე. და იცი რა ქვია, ჭიათურის მაღაროში იმნაირი რთული პირობები არის, რომ იქა ნეპოტიზმად ის ითვლება ნათესავ სამსახურში რო არა იყვან. <laughs> ჩემი იმ მდგომარეობა არის. მაგრამ კაი დადებითი მხარეებიც აქვს ახლა ჭიათურას, მაგალითად ლარის კურსი საერთოდ არ შეხებია ჭიათურას, მყარად არის ლარი ისევე, იმიტომ რომ იქ სხვა ვალუტა არ არის და რასთან მიმართებაში უნდა გაუფასონებულო. ბრავო! ბრავო! აი მე ვა, წარმატება. ესეც 2000 ლარი. ბრავო. აი მე დედა. გააგე სეიფი, გააგე. გააგე. ერთი ორი ხუმრობა ექნება დიტოს კიდე რა აუ, დარჩენილი. დიტო, რაღაცა გექნება მართლა დარჩენილი. გვაჩუქე. გვაჩუქე. კი, რა პრობლემა არის? მე ახლა თქვენ რომ მიყურებთ აქანა, მარტო ჭიათურაზე კი არ ვიცი რა ვარ რაღაცეები. მე ვფიქრდები ხოლმე რაღაცა გლობალურ თემებზე ვფიქრობ ხოლმე საერთოდ და მაგალითად ახლა რა ფერ უნდა შევიდეთ ევროკავშირში, ხო? პირველი რაც უნდა გავაკეთოთ, პარლამენტმა უნდა გააგრძელოს ჩვეულ რეჟიმში მუშაობა, აი რა ვარც მუშაობენ და ასე შეიძლება ევროკავშირში არ მიგვიღონ, მაგრამ პარლამენტის სხდომებს ევროსპორტი იქ მაინც გააშუქებს აბა რა არ ვიცი. კიდე ის მაქვს რა ქვია. ჭიათურა დგას ეკოლოგიური კატასტროფის წინაშე. ძალიან საშინელი მდგომარეობა არის და აქ ახლა იმნაირი რაღაცეები ხდება, რომ ძველი ბიჭი რომ მევიდეს და რო გითხრას, რომ ფული მამეცი ძმაკაცის დეიდა არის სასწრაფო საოპერაციო, უნდა მიცე, იმიტომ რომ მართალს გეუბნება იმნაირ მდგომარეობაში. რამასია. აი მე დედა. ხო, იმ ჩინელების შუტკას დაგიმთავრეთ წეღან რო გამიცი. რო დეეშვი? ჩინელებთან დემეშვი და კაროჩე მაგარი იყო იმენა 50 ლარად გამევიშმოთ კიდე აი. მე არა მაქვს ამასთან წინადადებები. 2000 ლარს რუსთავი ორი ამატებს ამ ბიჭის მოგებულს. ბრავო! ბრავო! რა მაგარია! 4000 ლარი ჯამში. ბრავო! აა გაცალე, გაცალე. ეგ არის ხო? ეგ არის. აპლოდისმენტები. ბრავო..